ყველასთვის ცნობილმა სამორი ბალდემ, ასევე ჩვენმა კოლეგამდაც, ეკონ ვარსკვლავების შარშანდელი სეზონის, პირველი სეზონის გამარჯვებულმა, ახალი ალბომი ჩაწერა, დიჯეი გროტასკისთან ერთად, ჰიპ-ჰოპ ალბომი, ბრავო რეკორდში ჩაიწერა და მისი პრეზენტაცია დღეს, 21 დეკემბერს, 23 საათზე კლუბ სენატში შედგება. ასე რომ მიულოცოთ სამორის ეს მორი ახალი ნაბიჯი. წარმოაჩინა საკუთარი შესაძლებლობები და თაყვანის მცემლებს გაახარებს, მე ვფიქრობ ამით, როგორც მახსოვს, ძალიან ბევრი თინეიჯერი გოგონა ეტრფოდა მას, როდესაც ის ცეკვან ვარსკვლავში მონაწილეობდა და დარწმუნებული ვარ, ძალიან გაახარებთ ამ დისკის გამოსვლას. თუ მისი თაყვანის მცემლების რაოდენობით ვიმსჯელებთ, შეიძლება ალბომსაც საკმაოდ დიდი გაყიდვები ემუქრებოდეს. Ну, თავარავდო. Თუ რაზე რეპავს სამორი, რა არის მისი შტაბეჭდილების წყარო და რა არის მისი რეპის წყარო და რატომ ერეპება საერთოდ, სამ ყველაფერს მოგვიყვება ლევან ჯობავა. ძველი რესურსი ეს სამორი ბალდესა და გოჩა ხუხუნის პირველი ალბომის სახელწოდება. ალბომში 12 კომპოზიციაა შესული, რომელიც ბოლო ორი თვის განმავლობაში ბრავო რეკორდში ჩაიწერა. არანჟირებაზე სამორი მუშაობდა, ტექსტებს კი გოჩა წერდა. ახალგაზრდა მომღერლებისთვის ჰიპ-ჰოპი ბავშვობიდანვე თვით გამოხატვის საშუალება იყო და დაგროვილ სათქმელს მსმენელს დღეს ეთყვიან. ხალხი აქ თბილისში საერთოდ უსმენს ჰიპ-ჰოპს, მაგრამ უსმენენ უფრო ისეთ რაღაც, ანუ არ ვითარდებიან, უსმენ ის, რაც მოისმენს 15-10 წლის წინ და იმის მერე იგივე კასეტებს, დისკებს და სიმღერებს ატრიალებენ და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ცოტა ფართო კუთხით დავანახებთ მაგას და ანუ სხვა, ანუ იგივე მიმდინარეობაში სხვა ცოტა კუთხესაც დაინახავთ. ძალა მოცემული, ყველა თავია გასხოვებული, მაგრამ მინდა რომ ეძიო არ შევწყვიტო სიარული, განვითარებული სული, ვის რაში სჭირდება ფული, მითხარი რა არის ღირებული. თუ რამის თქმა გინდა შეგიძლია პირდაპირ თქვა, მაგრამ ხატრული ხერხებით აზრის გამოხატვა უფრო საინტერესოა. ამბობს სამორი ბალდე, რომელიც დიჯეი გროტასკისთან ერთად უკვე 10 წელია ამ სათქმელს ამბობს. ახლაც მუსიკოსების მთავარი მიზანი იყო ჰიპ-ჰოპის ჟანრში ქართულ ენაზე ღირებული პროდუქტი შეექმნათ. სამორი და გოჩა ხმას ამოწმებენ და განათებას აკვირდებიან. ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ ისეთი რაღაცები დავწეროთ, რასთანაც ნებისმიერ ადამიანს არ გაუჭირდება საერთო სპავნა და გარკვეული პარალელების გავლა. ანუ ჩვენ ძალიან ხისტად არ ვამბობთ რაღაცებს, ისეთი ფორმით ვცდილობთ მოაწოდოთ გარკვეული ინფორმაცია ფიქრისთვის შეიძლება, რომ ბევრმა ადამიანმა შეიძლება სხვადასხვა მუსიკას უსმენდეს, შეიძლება ის ადამიანი, მაგრამ ამას რაღაც გარკვეული აზრობრივი დატვირთვა აქვს და რაღაც თავისთვის ახლო რაღაცები, ნიუანსები აღმოაჩინოს. საზოგადოებას საშუალება ექნება სამორისა და გოჩას რამდენიმე სიმღერა ცოცხლად მოისმინოს. ჰიპ-ჰოპის ალბომის პრეზენტაცია საცეკვაო ვილეთების გარეშე წარმოუდგენელია და დისტარის სკოლის გუნდმა ამაქრიუ 10 წუთიანი ნომერი მოამზადა. ვულოცავ ბიჭებს ალბომის გამოსვლას. მე მოვისმინე რამდენიმე კომპოზიცია და ძალიან მომეწონა. ჩვენმა ჯგუფმა ამაქრიო 10 წუთიანი ნომერი მოამზადეთ, სადაც ჰიპ-ჰოპის და ფრისტაილის ელემენტებია. დარწმუნებული ვარ, ვინც მოვაკმაყოფილი დარჩება. ალბომის პრეზენტაცია, რომლის შექმნაში ძველებური მეთოდები გამოიყენეს და რომელსაც ძველი რესურსი ჰქვია, დღეს 23 საათზე კლუბ სენატში გამართება. იმედია ქართული ჰიპ-ჰოპის მოყვარულებს განგება არ გაწირავს და სამყაროს დასასრული თუნდაც ერთი დღით გადაიდება. წარმატება უსურვოთ სამორი ბალდეს მუსიკალურ